بوتسمنوبيس ارتشي كانديداتي ماريك آريوادزه ساخالخو دامتسولي شرتشيويس بروسيس اكريتيكيبس دا خاروازيبزه ساوبروبس ميسي غانصخادبيت كانديداتيبس موسمنيس بروسيسي آريقو اوبيكتوري آريوادزيس تكميت ماس روغورس داموكيدبل كانديداتس پارلامنتشي سخوادسخوا باريري شيخده دا ساكوميتيتو موسمنيبزه ايقو پيرداپيري تاودسما كانديداتيبسه دا تاويسوپال سيتقوازه ساپيريسپيرو ساتخادبس ساخالخو دامتسولوبيس كيدو ارتي كانديداتي الكساندرا كوبايدزه ميسي تكميت ميستويس بروسيسي گامچورالي دا ميوكرزوبلي ايقو دا ايمت سيتويبس رو مختبا خيرسهولي كانديداتي شرتشيبا أوريبك كانديداتي ساسيت إم شن خوش توار ميختة وريالوري كونسوسي أوبوزيسيا سداخلي سوبل باشوريس ديدي ألباتو باي ميسيروم ساخو خدام سوليس أرتشويس بروسيسي تشاورتس راوي خيلت شوين ساكوميتيتو موسمنيبزه თქვენ ალბათ უსმენთ ხო საკომიტეტო მოსმენებს ეს იყო პირდაპირი თავდასხმა სიტყვის თავისუფლებაზე კანდიდატებთან მიმართებით მათ შორის ჩემთან მიმართებითაც იმის მაგივრად რომ საკომიტეტო მოსმენებზე მომხდარიყო კანდიდატების ხედვებზე ხედვების ჩაშლა კითხვები მიმართული ყოფილიყო კანდიდატების ხედვებზე რეალურად განსაკუთრებით პირველ დღეს ხდებოდა კანდიდატების აზრის გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში შეჭრა და პასუხი მოთხოვა იმისათვის თუ რატო ფიქრობ ამა თუ იმ საკითხზე ისე როგორც ფიქრობ რაც არასწორია ერთი ფაქტორი აქ არის რომ რამდენად მოახერხებს ხელისუფლება და ოპოზიცია რომ ერთმანეთში შეთანხმდნენ იმ კანდიდატზე რომელი კანდიდატს მათ სურს ეს რა თქმა უნდა რთული პროცესი იქნება ამიტომ ამ რთულ პროცესთან დაკავშირებით აუცილებელი არის რომ მათ ანუ გულისხმობ როგორც საკანონმდებლო პოზიციას ასევე ოპოზიციას ერთმანეთში უნდა შეთანხმდნენ რომ ეს პროცესი არ არჩევარდეს მე არ დამჩა მიკერძოების განცდა ერთადერთი აქ საკითხი არის ეს არ ვიცი რას და ლოიალობა შეიძლება კოლეგიალობა როდესაც ბატონ იაგო ხუჩიას მიმართებაში იყო ესე ვთქვათ მისი სიტყვა წარმოთქმული იქ არ იყო ესე ვთქვათ ჩაკითხვები სიტყვაზე გამოკიდვებები